ეხლა განახებთ როგორ უნდა შეწვათ თქვენივე მოპოვებული მიდიები ზღვაზე. პირველ რიგში უნდა დაანთოთ ცეცხლი, მეორე რიგში უნდა ყავდეთ ემირის და ფიფოსნაირის მაკაცი და დანარჩენს უკვე აგვიხსნია. იცი რამდენჯერ მქონია? მთელი ცხოვრება მაგის მოგონება ხო ზღვაში, ტბაში, მდინარეში რამე დამეჭირა და შემეწვა და მეჭამა. ძლივს არ მოვიდა ეგ დრო. თიკა, წახვედი და დაუკრიფე მიდიები. ხალხო, მალე თევზიც ჩემზე იყოს. ამ ხელა თევზი უნდა დავიჭირო, რომ ყველა მთქვას, რომ ეს ბიჭი ყველა არ შრომობდა. საუბრობ, ნახე როგორ იყურებია, ნე. გუგა. ეგარი, ტაფა ხურდება, ტაფა. აუ როგორ ვიდა. ბევრი მოიტანე, ფიფო, 5 უჭა მოიტანე. ნახე, ლუდია ქარი, ესა ქარი, ფიფოია ქარი, ჩვენ აქავარ. ვიდი ფიფო. ოი მამა. იაგა. დაწვია. ის დასხვა წალკე იმენა მაგარი მომენტი. რა შეტყვი ხალხს? და დღევანდელ ჩვენ მონაპოვარს გაუმარჯოს. გას. ლუდი, დაიჭირე, დააყოლე ლუდი. ჩამოჯი კითხვებზე და მაგარია. ჩემივე დაჭერილი მიდიები ხო მაინც ჭამე, ბიჭო. ხო მაინც ჭამე. აი ამას გავიმეო და ვიცაზმა კაცოსთან ერთად ჩემდეგში ბათუმში ჩამოვა. ამის გარეშე მე არ წავალ.